სამი ნიშანი იმისა, რომ ქორწილის ორგანიზატორის პროფესია შენთვისაა. პირველი, ყველაფერი გაინტერესებს. გულისხმობ იმას, რომ გაინტერესებს ყველა სფერო, ყველანაირი ინფორმაცია, სიახლეები, იმიტომ რომ ქორწილის ორგანიზატორის პროფესია, ვფიქრობ, ერთ-ერთი ის გამონაკლისი სფეროა, სადაც ყველაფერს ეხები. ანუ რეალურად ხარ ფსიქოლოგიც, იურისტიც, გაყიდვების მენეჯერიც, დიზაინსაც ეხები. ანუ აბსოლუტურად ყველა სფეროსთან გაქვს ცოტა-ცოტა შეხება და თუ გაქვს ეს ინტერესი ამ ინფორმაციასთან და სიახლეებთან, მაშინ ქორწილის ორგანიზატორობისთვის ხარ დაბადებული. მეორე, გიყვარს ადამიანების დახმარება, ადამიანების ზრუნვა, იმიტომ რომ ეს არის რეალურად ამ პროფესიის უდიდესი შემადგენელი ნაწილი. ჩვენ სულ მუდმივად ვართ ადამიანების დახმარების რეჟიმში, ანუ ზრუნავთ მათ კომფორტზე, ვუქმნით ლამაზ გარემოს, უსაფრთხო გარემოს და მათ პრობლემებს ვიღებთ საკუთარ თავზე. შესაბამისად, თუ შენც ასეთი ხარ, მაშინ ქორწილის ორგანიზატორობისთვის ხარ დაბადებული. მესამე, არ გეშინია სტრესის. ანუ როცა ყველა ნერვიულობს, შენ ხარ მშვიდად, პირიქით, ეს სიტუაცია გსიამოვნებს კიდეც, ანუ ადრენალინი და ექსტრემალური სიტუაციები შენია და გიყვარს ფორს-მაჟორებიდან გამოძრომა, იმიტომ რომ რეალურად ქორწილის ორგანიზატორის პროფესია სავსეა მსგავსი შემთხვევებით და მეტსაც გეტყვით, ჩატარდა კვლევები, სადაც გამოიკვლეს ქორწილის ორგანიზატორები და აღმოჩნდა, რომ გადაუდებელი სიტუაციების მართვის სამსახურის შემდეგ ქორწილის ორგანიზატორის პროფესია არის მეორე ადგილზე სტრესის შემცველობის მიხედვით. წარმოგიდგენიათ? თუ ამ სამ პუნქტში საკუთარი თავი ამოიცანი, ეს პროფესია ნამდვილად შენთვისაა. უფრო მეტ ინფორმაციას ამ სფეროსთან დაკავშირებით ჩემ კურსებზე გაიგებ, ამისთვის უნდა მომწერო, ან გადახვიდე საიტზე და გაეცნო ინფორმაციას.